მოგესალმებით ყველა შეომეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ შეგვიძლია ძალიან მარტივად სულ რაღაც რამოდენიმე კომბინაციური სვლის შესრულების შემდგომ ჩვენს Windows-ებზე live wallpaper-ის დაყენება, ანუ ცოცხალი ფონის დაყენება. პირველ რიგში ჩვენ რომ დავაყენოთ ცოცხალი ფონი, დაგვჭირდება მეგობრებო პროგრამა სახელწოდებით Windows 7 Dreamscene Activator. ამ პროგრამის გადმოსაწერი ლინკი, როგორც ასევე სხვა იმ რესურსების ლინკები, რომელსაც დღეს ჩვენ გამოვიყენებთ, იქნება ვიდეოს აღწერაში მითითებული. ამ პროგრამის გადმოწერის შემდგომ ჩვენ უბრალოდ უნდა გადმოვწეროთ მეგობრებო რომელიმე ასე ვთქვათ ჩვენთვის მოსაწონი live ფონი. ამისათვის საჭიროა რომ გავხსნათ ბრაუზერი და გადავიდეთ საიტზე სახელწოდებით გაცავლოთ სხვა საიტი თავთან მეგობრებო desktop.hat.com. ეს არის პროფესიონალური საიტი მეგობრებო, სადაც ატვირთული არის უამრავი სხვადასხვა სახის live ფოტოები, ოღონდ ატვირთული არის MP4 ხარისხში. მაგრამ ამას არა აქვს მნიშვნელობა ვინაიდან და რადგან ჩვენ ამ MP4 ხარისხის ფორმატის ფაილს გადავიყვანთ ჩვენთვის სასრულ ფორმატში. მოდით ავირჩიოთ ამ მომენტში ჩვენთვის სასრული რომელიმე კარგი თემა მეგობრებო, რომელიც იქნება ვიზუალურადაც კარგი და ამავდროულად იქნება საკმაოდ კარგი ეფექტები. აი ახლა მაგალითად მე მომწონს ეს მეგობრებო მთვარე. დავაჭიროთ მას. და დავალოდოთ ასე თქვათ პატარა დემონსტრაციას თუ როგორი live თემა იქნება ის დაყენების მომენტში. ამ თვარე არ ყოფილა მეგობრებო, უკაცრავად ძალიან ცუდად ჩანდა პატარა ფონზე. ეს არის ჩვეულებრივი პლასტიკი მეგობრებო, რა თქმა უნდა მუსიკალური, რომელიც ტყდება და სხვადასხვა მხარეს იშლება ნაფშვენები. იმისაც რომ ეს გადმოვწეროთ, უბრალოდ უნდა დავაჭიროთ download now. შემდგომ შევინახოთ სასრულ ადგილას და დავაჭიროთ save. როგორც ხედავთ მეგობრებო, ამ მომენტში ჩვენს დესკტოპზე არის MP4 ფაილი. იმისაც რომ MP4 ფაილი გადავიყვანოთ იმ სასრულ ფორმატში, რომელიც ყენდება მეგობრებო ჩვენს ასე ვთქვათ დესკტოპზე როგორც live გაფორმება, ამისათვის საჭიროა რომ გავხსნათ ბრაუზერი და გადავიდეთ შემდგომ საიტზე, რომელიც სახელწოდებაც არის მეგობრებო videoonlineconvertor.com. ეს არის ვიდეო კონვერტორის ონლაინ სივრცე, ანუ ონლაინ საიტი მეგობრებო, საიდანაც ჩვენ MP4 ფაილს და ნებისმიერ სხვა ვიდეო ფაილს გადავიყვანთ ფაილში და ფორმატში VMV, ანუ WMV. დავაჭიროთ choose file. ავირჩიოთ ჩვენი MP4 ფაილი, დავაჭიროთ open. როგორც ხედავთ, ის ახლა ამ მომენტში იტვირთება მეგობრებო. და შემდგომ დავაჭიროთ start conversation. დავლოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი და შემდგომ დავაჭიროთ download. ამის შემდგომ დავაჭიროთ save და დავლოდოთ კიდევ რამოდენიმე წამი, იმისათვის რომ მორჩეს გადმოწერა. საბოლოო ჯამში გავთიშოთ მეგობრებო ბრაუზერი, ამოვა არქივოთ ეს აქტივატორი. გავხსნათ ფოლდერი. ამოვა არქივოთ ეს შიგნით არსებული ფაილიც. გავხსნათ ფოლდერი მეგობრებო, კიდევ ერთი ფოლდერი და აქ ხედავთ პროგრამას, რომელსაც აწერია ქვემოთ CHN-ი. დააჭირეთ მაუსის მარჯვენა ღილაკს, შემდგომ rename და CHN-ი გადაიყვანეთ ფაილში exe. დააჭირეთ enter-ს, შემდგომ დააჭირეთ yes და ფაილი შეიცვლის ფორმატს. ამის შემდგომ ჩართეთ ის ადმინისტრატორის სახელით მეგობრებო. დააჭირეთ yes. გაქიშეთ ფაილი. და დაელოდოთ პროგრამის აპლიკაციის გახსნას. როგორც კი აპლიკაცია გაიხსნება, დააჭირეთ enable dreamscene. ამის შემდგომ უნდა მოხდეს Windows-ის დაპაჩვა, ანუ პაჩის ჩაკერება Windows-ის კოდეკებში, რის შემდგომაც ჩვენ შეგვეძლება მეგობრებო უკვე თემის დაყენება. მაგალითად აი ეს თემა, რომელიც არის VMV. დავაჭიროთ მას მაუსის მარჯვენა ღილაკით და დავაჭიროთ CTSD desktop background. და როგორც ხედავთ მეგობრებო, ჩემს დესკტოპზე background ფონად არის ცოცხალი თემა დაყენებული, სადაც მე ვხედავ რომ პატარა პლასტიკი, ასე ვთქვათ,
რომელზეც ძველ პერიოდში სიმღერები იწერებოდა, იფშნება მეგობრებო და ნაფშენები სხვადასხვა მხარეს იშლება. აი ესე ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერი ცოცხალი დესკტოპ ფონი დავაყენოთ ჩვენს დესკტოპზე და გავალამაზოთ ჩვენი დესკტოპი კიდევ უფრო მეტად. დღეისათვის კი სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, რა თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვები გეკნებათ, გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში ან მომწეროთ Skype-ში.